ჩვენ დავბრუნდით მეგობრებო ეთერში ღამის კომუნიკატორი სტუმარი გავისტუმრეთ და დავბრუნდით ციგნს გათამაშებას საუბარია ციგნზე ირაკლი ჩარკვიანის ახალ ციგნზე ავტოპორტრეტი ქვია ამ ციგნს ეს არის მისი ლექსებისა და მოთხრობების კრებული ისევე როგორც ქართულ ენაზე ასევე ინგლისურენოვანი დღეს გამართა მისი პრეზენტაცია ვაკის მედიათეკაში მოგესალმებით დღეს ირაკლის გარდაცვალებიდან 10 წლის თავი 10 წელი გავიდა და სწორედ ამთანერთან დაკავშირებით გამოიცა ეს კრებული ეს გადავწყვიტეთ რომ გაგვეთამაშებინა ეს ციგნი და გვეჩუქებინა ჩვენი ერთ-ერთი მაყურებლისთვის. პირობა იყო ესეთი, Facebook-ზე იყო ესეთი კითხვა. დაასახელეთ ირაკლი ჩარკვიანის ალბომის სახელწოდება, რომელიც მუსიკოსის 50 წლის იუბილესთან დაკავშირებით გამოიცა და ვინც პირველს დაწერდა სწორ პასუხს, სწორედ ის გახდებოდა ამ ციგნის მფლობელი. ნახოთ რა შედეგები მივიღეთ. აჰა, არის რამდენიმე ვერსია. პირველი დაჩი იჩუაიძეს ეკუთვნის. დაჩი იჩუაიძე ალბათ გეცნობათ, ეს არის ჩვენი სპეცრეპორტიორი, ამიტომ მის ასე ვთქვათ, ხმას ვაუქმებ, ვაყალბებ არჩევნებს. დაჩი აყალბებს და აი ეს ხო, აჰა. და გამარჯვებული გახდა დაჩის მერე იყო ნატო უსტიაშვილი თეთრი ღმერთი. დიახ, თეთრი ღმერთი 2011 წელს გამოიცა ამ ალბომზეა საუბარი. გახსოვთ ალბათ. და მის პროდიუსერი იყო გიორგი ასანიშვილი, რომელიც გეთათო ჩარკვიანთან ერთად მუშაობდა ამ დისკზე, აქ შევიდა ირაკლის გამოუქვეყნებელი სიმღერები და ასევე ცნობილი სიმღერები ყოველ ახალი ინტერპრეტაციით. ულოცავთ ნატოს გამარჯვებას, ნატო უსტიაშვილს გადაეცემა სწორედ ეს ციგნი საჩუქრად. ნატო, გილოცავთ. გავაგზავნოთ ინტერნეტ სიახლეები. Microsoft-მა, კომპანია Microsoft-მა ამუშავა ახალი სერვისი, რომელსაც ჰქვია Selebs Like წერტილი. მის შეგვიძლია ვანახოთ ეს ვებგვერდი, სადაც შესაძლებელია პორტრეტული ფოტოს ატვირთვა. პროგრამული ალგორითმი სწავლობს სახის ნაკვთებს, შემდეგ აანალიზებს ბაზას და აჩვენებს ოსკარზე ნომინირებული რომელ მსახიობს ან რეჟისორს გავს ადამიანი, ანუ იმ და ის ადამიანი, ვისი პროტოტიპიც არის ატვირთული და პატარა ექსპერიმენტი ჩავატაროთ. რახან დღეს ნიკაზებს საუბრობდით და ევროვიზიაზე, ნიკა კოჩაროვზე. მოდი ნიკა კოჩაროვი ვის გავს გავიგოთ, ძალიან საინტერესოა. ავტვირთოთ მისი ფოტო და დაველოდოთ. აჰა. 36%-ით გავს Spike Jonze, ცნობილ რეჟისორს. და თუ თქვათ არჩევანი არ მოგეწონება, გავს თუ არა, ჩვენი ჯობია? ბაკა, ჩვენი ბიჭი ჯობია. ვა, თუ არ მოგეწონება, ქვევით დამატებით სამ არჩევანს გაძლევს და ესე შეგეძლებს. მე არა მაქვს, მე რო გავტვირთე, არავის არ დაემთხო. ბაკა, დამიჯერე ეგრეა. იმიტომ რომ იქ ცოტა სხვანაირი ფოტო მიდის Facebook-ზე, ასე რომ არ გამოვიდა. მე ცალკეც ადოთ. კარგი. ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახლო და დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც ინტერნეტით გიყურებს.